დაუბრუნდეს პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი 9-ზე. ტრაგედია რუსთავში, მამამ შვილი მეორე სართულიდან გადააგდო, თვენახევრის ბავშვი ადგილზე დაიღო ეჭვმიტანილი დაკავებული, ამას ბრალი განზრახმკვლელობის მუხლით უკვე წაუყენეს. როგორც ირკვევა, დანაშაულში ეჭვმიტანილს ფსიქიკური პრობლემები აქვს. ტრაგედიის დეტალებზე საუბრობს მოკლული ბავშვის ბაბუა, რომლის ინფორმაციითაც დილით მამამ ახალშობილი აბანავა, შემდეგ კი მეორე სართულიდან გადააგდო და აღნიშნა, რომ ბავშვი უფალს შესწირა. ამ დრომდე კომენტარს არ აკეთებს დაღუპული შვილის დედა, თუმცა აბაშიძისა და სოფო ჯიქიას რეპორტაჟი. Expert criminalists have been telling us about the მუშაობდნენ. ისინი თვენახევრის ლადო ჩიქობავას გარდაცვალების ადგილსათვალიერებდნენ. Ტრაგედია დღეს დილით რუსთავში მოხდა. Ოჯახის ახლობლები და მეზობლები ყვებიან, რომ მამამ ჩვილი მეორე სართულის ფანჯრიდან გადააგდო. Მანამდე შეიყვანა ბანაში და აბანავა ცივწყალშიო, რომ მომნათლე ბავშვი ეძახოდა. გამოვიდა და მიიღო, ესე. მიიღო. და წავიდა იქეთ. წავიდა ამ დროს ამ მომენტში გადმოხდა მეზობლის ბიჭი ფანჯრიდან და გამოგვიჯა ხელიდან. მივედი რა ხდება ბავშვი. გარდაცვლილის მშობლებს ფსიქიკური აშლილობა აღენიშნებოდათ. წყვილმა ერთმანეთი 4 წლის წინ ფსიქიატრულ საავადმყოფოში გაიცნო. რის შემდეგაც მალევე იქორწინეს და ორი შვილი შეეძინათ. ბავშვების გაზრდაში ახალგაზრდა ცოლ ქმარს ბებია ეხმარებოდა. არა ქონდა ტვინები და ორი ვერიანის რა ქვია ნერვოზიანები. მოუვარა ტვინში და გადააგდო. ღმერთს შევწირე უთხი. ბულა ჩელგო კარგად იმოკაზო და ფერმი მომის მერე და იმითი მერე არათო ეს აღარ იქნება წამლებსა და გახდა სუნდათ. ხო და ის კიდე რა შუიღე შვეგრია. მეზობლები ცოლქმრის ფსიქიკურ აშლილობაზე საუბრობენ. ეს შვილი არის ფსიქიკურად დაავადებული. და ცოლით რომ შეეთო, გაიცნო საავადმყოფოში. ისიც ფსიქიკურად დაავადებული. ხოდა ეს ვერ გაიგეთა დროზე თუ რა იყო, რა მოხდა. მოგვიანებით ადგილზე მისულმა სამართალდამცველებმა დაადასტურეს, რომ ბავშვის მამა ფსიქიკურად დაავადებულია. პოლიციამ გივი ჯიქობავას სახლში შემთხვევის ადგილზე დააკავა. შვილის დედა და მამა არიან ფსიქიკურად დაავადებულები. შემდგომი რეაგირებისთვის საქმე გადაეცა კრიმინალურ პოლიციას, დანარჩენს გამოძიება გაარკვეს. ჩიკობავებს 3 წლის გოგონა დარჩათ, რომელიც ტრაგედიის დროს სახლში მშობლებთან ერთად იყო. აი ხა თუ ატყება პანიკა და უშოთ რომ აუ ფსიქიურად ავამტყოფი ადამიანი თავის შულს კლავს, ეს გაცილებით უარესი იქნება ყველასთვის. მედიკოსები ფაქტის გამომწვევ შესაძლო მიზეზებზე საუბრობენ. ფსიქიატრი გიორგი გელეიშვილი ფიქრობს, რომ საქართველოში აუცილებლად უნდა დაინერგოს თემური მკურნალობის პრინციპი, რაც ნიშნავს, რომ ექიმების ჯგუფს ფსიქიატრული საავადმყოფოდან შინ გაწერილი პაციენტები მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ ეყოლებათ. თუ თვითონ არ მიდის, მაგალითად ფსიქიატრულ ამბულატორიაში, თუ თვითონ ვერ ყიდულობს წამოს, თუ თვითონ არ იღებს ექიმისაგან დანიშნულებას, მაშინ ეს გუნდი მიაკითხავს, მას შეთავაზებს, კონტაქტი ექნება და ნაკლები შანსია იმისა, რომ ასეთი ტრაგედიები გამორჩეს. უნდა იზრდებოდნენ თუ არა ბავშვები ფსიქიკურად აშლილ მშობლებთან და ირღვევა თუ არა ბავშვის უფლებები მსგავს სიტუაციაში. ამ შეკითხვაზე პასუხი UNICEF-ის წარმომადგენლებს ვთხოვეთ. საუბარი ალბათ დასაკურველია, ბავშვი არის დაუცველი, ბავშვი არ შეუძლია მის თუმეტეს ცირესაკის ბავშვს და ბავშვს საერთოდ თავის დაცვა. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ის ადამიანები, რომლებიც ბავშვის გარშემოტრიალებენ და სახელმწიფო ამ შემთხვევაში იცავდეს ბავშვის უფლებებს. დაღუპული ჩვილის მამა რუსთავში, წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. ჩვილის დედა თეონა ჟამურელი კი სახლში იმყოფება. ის ტრაგედიის შემდეგ უკონტაქტოა.